ქუთაისში კოლხეთის ქუჩაზე ბეტონის საფარი დაიგო. კოლხეთის ქუჩაზე ორი თვის მანძილზე ადგილობრივი თვითმართველობის ძალებით გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობდა. 1500 გრძივი მეტრი 7400 კვადრატული მეტრი ფართობის ბეტონის საფარის დაგება ივნისის თვეში დაიწყო და რამდენიმე დღეში დასრულდება. კოლხეთის ქუჩის ბეტონის საფარისათვის 622.087 ლარი დაიხარჯა, რომელიც რეგიონული განვითარების ფონდმა გამოყო. სამუშაოები ენდერში გამარჯვებულმა ფირმა ჯეო კონსტრუქშენმა განახორციელა. მოვინახულეთ ის სამუშაოები, რომელიც საგზაო ინფრასტრუქტურას უკავშირდება. წელს ძალიან დიდი მასშტაბი არის დაგეგმილი და მიმდინარეობს ეს სამუშაოები. ზოგი პროექტი ძალიან რთული პროექტი აღმოჩნდა, ზოგი უფრო ძნელად წავიდა. ეხა ჩვენ, თუმცა აბსოლუტურად ყველა პროექტი, როგორც დაგეგმილი იყო სადღაც სექტემბრის ბოლოს, ანუ შემოდგომაზე იქნება დასრულებული ძირითადი ნაწილი. ჩვენ ახლა ვართ ავტოქარხნის დასახლებაში და ორი ძალიან დიდი ქუჩა კეთდება აქ. პრაქტიკულად დასრულების რამოდენიმე დღეში უკვე დასრულდება. ესა კოლხეთის ქუჩა, რომელიც ერთ-ერთ ძალიან დიდი ქუჩა იყო, არის გიაჩელის ქუჩა და ჩვენ ამ უბანში, რომელიც რამოდენიმე წლის წინ გადმოეცა გორასაკუთრებას გულისხმობ ქალაქს, თან ფართომასშტაბიანი სამუშაოები გვაქვს დაგეგმილი.